Cartul delegație, estonetidan kunzul Saaremidan, da vrunda sadat sami cartuli operis teatri Saaremis, operis dghebze stumari koqnis statusit monatsileobda. Igit me-14 festivali kunzul Saaremaze 21-dan 28 iulisis chatmit gaimarta da kartulma saopero da sabalto dasebma estonel maqurebels sami tsarmudgena shestavazes. Preskonferentsiam temaze dghes sakartvelos kulturis saministroshi gaimarta sadats muzeuma stumrebma im tsarmatebaze isaobres, rats Tbilisisa da Batumis saopero teatrebs gatsilat sakartvelos Saaremas operis dghebshi khelshekulobis saputzvelze ჩაერთო, რომელსაც საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის სამინისტროში 2013 წლის 7 თებერვალს მოაწერა ხელი. Კუნძულ საარემაზე ჩატარდა კიდევ ერთი რიგით მე-14 ფესტივალი, ეს არის მსოფლიო მნიშვნელობის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ქვეყნიდან ჩამოვიდა მან მსმენელი და უნდა ითქვა ძალიან კარგი მსმენელი და იყო სტუმარი საქართველო ფაქტობრივად თავის სამი ოპერით, შესანიშნავი საბალეტო დასით, შესანიშნავი გალა კონცერტით და ეს იყო შეოფასებდი ასე რომ ტრიუმფი. თეატრის საბალეტო დასი პირველად იღებდა მონაწილეობას საოპერო ფესტივალში, ეს იყო უნიკალური შემთხვევა და ყველაზე დიდი შეფასება ჩვენთვის ყოველთვის არის ხოლმე აპლოდისმენტები. როდესაც ხალხი სპექტაკლის დამთავრებამდე ამოხდა ფეხზეთკომით, ფეხების ბაკუნით, ტაშის ვაციებით, ყვირილით, აი ეს დაგვემშვიდობენ, ეს არის ჩვენთვის როგორც ხელოვანთა ძალიან დიდი დაფასება. ყველაზე მნიშვნელოვანია ის, რომ ეს საერთოდ ეს პროექტი, ეს იდეა, რომ ფესტივალზე ჩადის ერთი ქვეყნიდან სამი ოპერის თეატრი, ძალიან მომხიბლულად გამოიყურებოდა, მაგრამ ძალიან ძნელი იყო.